მეგობრებო, აი პირდაპირ ეთერში ვართ. იცით რომ ჩვენ Facebook-ზე გვიშლიან გვერდებს live-ში ვერ შემოვდივართ, ამიტომ სადაც შეგვეძლება და როგორც მოგიხერხდება ვავრცელებ. კონტაქტიში მაქვს მე გვერდი გახსნილი vk.com. იქაც გდებ ხოლმე ჩემ ვიდეოებს, მაგრამ იქ ჯერჯერობით ქართველების რაოდენობა არის ცოტა და ვერ ვავრცელებ ვიდეოებს, არა აქ ნახვები. ეხლა ამ ვიდეოს მე ვდებ და როგორც შეგეძლება თქვენს მაქსიმალურად გააზიაროთ. შეგახსენებთ რომ ვართ განათლების სამინისტროსთან აქციაზე და ჩვენ აქ ამდენი ხალხი აქ შეყარა იმან, რომ განათლების სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი ტოლერანტობის თემაზე და ბავშვებს აწერინებს ესეებს LGBT თემატიკაზე, პატივისცემაზე LGBT ცოდვის მიმართ. პირდაპირ სოდომური ცოდვის პატივისცემაზე არის თემები, არა ცოდვილი ადამიანების მიმართ შეწყარებულობა, არამედ პირდაპირ განსხოვებულობის, ესე წერია მათი სიტყვები, აღიარება და პატივისცემა. განსხოვებულობათა აღიარება და პატივისცემა. პირდაპირ სოდომის სოდვაზეა საუბარი და ბავშვებს აწერინებენ ამის შესახებ შეწყარებულ ათებზე სწავლობ შეწყარებულ ესეებს. ჩვენ აი ვიღებთ ამ ვიდეოს live-ში Facebook-ზე ვერ შევდივართ, იმიტომ რომ ჩვენ ძირთადი გვერდები წაშალეს, სხვა გვერდებიდან ვერ შევდივართ, იმიტომ რომ live-ის გარშემო შემთხვევაში პირდაპირ გშლიან. ჩვენ გვაქვს რამდენიმე გვერდი, სადაც უბრალოდ დებთ ლინკებს კონტაქტისა, სადაც შეგიძლიათ ჩვენ ვიდეოები ნახვა, ვიდეოების ნახვა. მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვიმყოფებით აქციაზე ტოტალური კონტროლის პირობებში. ზვიად გამსახურდია და კოსტავას დროს მაშინ იყო თუ იყო კონტროლი, მაგრამ ბოლოს გაივსო ქალაქი და ნუ რა ვის თუ ექნება ეს გამამფრთხილებელი აქცია, ნუ ექნებათ იმედი რომ მშობლები არ გამოვლენ ქუჩაში. ჩვენ დღეს გამოუშვით სტატია და პირდაპირ წერია, აი აქ წერია გადადგეს განათლების მინისტრი, ასევე მესამე გვერდზე გადაშინა პირდაპირ არის ნამხელი, აი პირდაპირ წერია შავი თეთრზე, მშობლებო სკოლებში, LGBT ესეების კონკურსი ტარდება, საქართველოს მთავრობა, განათლების სამინისტრო ბილწ დამაცავლობის და ღია პროპაგანდაში არიან ჩართული. აი აქ მომზენა ქალბატონი დედა ერთ-ერთი თავის მოსწავლის და უნდა საჯაროდ დაეხია სერტიფიკატი, რომელიც გადაცეს, რომელიც არ მეუღია, თუ დედა იყვის თავის სათქმელს და მე კი ბატონო, საქმე იმაშია, რომ ჩემ შვილს არასოდეს არ მოუტანია სერტიფიკატი ან სამშობლოს თემაზე, სამშობლოს სიყვარულზე, ან დაეწერინებინა თემა სიყვარულზე, სიკეთეზე, რაღაც ეროვნულ ფასეულობებზე. მე ჩემ დროს ჩვენ საბჭოთა კავშირში გავიზარდეთ და იწერებოდა თემა. მაგალითად, მე 10 კლასის ბოლოს ძალიან კარგად მახსოვს დავწერე თემა ენა ისეთი ქართული როა. რაღაც მაშინ ჩვენ ასეთ რაღაცებზე ვღებულობდით სერტიფიკატებს. ახლა ტოლერანტობა, თანასწორობა, ტოლერანტობა. რის დასაწყისად შეიძლება ჩაითვალოს ეს? თუ არა ყველაფერი სიბილწის, ტოლერანტობა ქართველებს არ ესწავლება. აქ რასაფუძველი უდევს თვითონ გასაჯონ, ვისია ეს და ვისი წამოწყებულია. ვისი წამოწყებულიც არ უნდა იყოს, ყველამ ძალიან კარგად იცოდეს, რომ საქართველოს არ ესწავლება რა მიიღოს და რა არ მიიღოს და თავიანთ ფასეულობებს ნუ რავი ნუ მოგვახბოს თავს, აი ეს მინდო და მე თქვა და ეხა ძალიან მინდა რომ ეს დავხიო, არ დავხიე სპეციალურად ბავშვმა რომ მომიტანა, მინდოდა რომ ვიფიქრე იქნება და რაღაცაში გამომადგეს მეთქი და ჭკვიანურათაც მოვიქეცი. ხერხო არ რომ მაშინვე მინდოდა გამეხი, ეხა მინდა რომ დავხიო. ეხა არა, ეხა თქვენ ასეთ ბევრს მოიძებთ, იმიტომ რომ კლასი ფიანა დაურიგდა, რატო კარგად თან გამორჩეული, გამორჩეული კლასი არის და ზუსტად მაგათი მოწავლა უნდა და არჩინებული გვაჩახსენებს. არ გჭირდება ჩვენ მშობლებს ასეთი სერტიფიკატები. სერტიფიკატები გაარიგეთ სიკეთეზე, სიყვარულზე და ქართულ ეროვნულ ტრადიციებზე. აი ეს მინდოდა მეთქვა და ყოველთვის ახლა აქციას ამის გულში მოვეკი. ესები ცხვენია, ჩვენ მშობლებს არ უნდა ამის. არაფერი, ან ცხვენია სიცხვილის არის, აი ესენი რომ აწერინონ ბავშვებს. აი მე ხა სკრინს დავდებ, აი პირდაპირ წერია, ბავშვებს აწერინებენ, თემა არის სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა. და ამის მიმართ პატივისცემა და აღიარებისკენ მოუწოდებს განათლების სამინისტრო ბავშვებს და ვინც უკეთ დაწერს თემას იმას აჯილდოვებენ. თუმცა სხვა თემებიც არის, მარტო LGBT საკითხები არ არის, რა თქმა უნდა, ამ ტოლერანტობის ქვეშ. იცით როგორ ხდება, შეფუთულია ტოლერანტობა, თქვათ სოდომური ბილწი ცოდვის გვერდით არის ასევე ნახსენები ეროვნული უცირესობები, ადამიანები, რომლებსაც აქვთ ფიზიკური სისუსტეები, ჩვენ აქციასაც მონაწილეობს ჩვენი მეგობარი პატაგო ქშელიძე, რომელსაც აქვს შეშემო პირია, შეზღუდულების მქონე პირია. აზრი არა, ეს ისე ხოლმე ბატონი მიიწი ჩამოდა.
აი ამ თემაზე. ბატონ პაატასაც დავეხმაროთ, რომ შემოვიდეს ეტლით არის და. ეს ამაზე საშინელება და ბოროტება, ნუ რა შეიძლება გააკეთოს? განათლების სამინისტრომ ჩვენ შვილებს განათლების სამინისტრო აწერინებს თემებს, აწერინებს ესეებს სოდომური ცოდვის მიმღებლობაზე. ევროსაბჭოს პროექტის ეგიდის ქვეშ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ Facebook-ში დაბლოკირებათ ფაქტობრივად ჩვენი ყველაზე ხილვადი ყველაზე გვერდი წაგვიშალეს, რომლებიც გავხსენით ახლებზე, იმაზეც პირდაპირ ვიდეოებს არ დებ და მოწოდებს არ ვაკეთებ, რომ არ დაგვიბლოკონ, ხოლოდ უთითებთ ხოლმე ხალხს, რომ ჩვენი ვიდეოები გახსნეს სხვადასხვა საიტებზე, მათ შორის კონტაქტიზე და აი ამ ვიდეოსაც ჩვენ უბრალოდ ვდებთ. და სად და როგორ გაშიქდება, ისიც ჯერ არ ვიცით. აი ეს გაზეთები და ჩავაბარო კანცელარიაზე, მაუტარო მინისტრის არ გველაპარაკება და შეიძლება საქართველოს გაიგო, რომ რასაკეთებენ და როგორი ღალატია, აი აგერ პოლიციაც და რასაკეთებს მინისტრი და არა მარტო მინისტრი, პრემიერ მინისტრი და იორიშ ჩამილები, აი ორი რა გვინდა? აი ხალხს მიჩნევს. წალე კითხო სხვა ადამიანებს, ა სამი არ გვინდა, ორი იყოს. თურა მოდი მოაწერე. გიორგი ვერა მოვიდა დღეს? სანამ გუსტავოს არ დავიკავეთ, მაგრამ უკვე ვერ იქნება. მოაწერე შენ. პირდაპირ სოდომის ადეპტები არის განათლების სამინისტროს თანამშრომლები, რომლებიც აი მინისტრების უფრო ხშირად იცვლებიან, მე მის მოადგილეებს დამოგიდგენია, ხო, მინისტრები მიდიან და ის მოადგილეები რჩებიან და აგრძელებენ პროექტებს. აი თუ ასე გაგძელდა და მოვითხოვოთ, რომ საერთოდ ბავშვები არ გაუშვა სკოლაში, რა თუ ესე გააძლევს, რა ყველანაირი უფლება მოქვს და ხა თუ უნდა განათლების სამინისტროს რომ ასე თქვა, რა ვიცი, ბავშვები აღარ მიიღოს სკოლაში და დაიხუროს, რა აგძელებს. ესე მინდა გადამეღო თავ გამოჩენ. განათლების სამინისტროს წარმოიგინე სადამდე მივედით, რომ განათლების სამინისტრო ასე თქვათ პირდაპირ ეწევა პროპაგანდას ჰომოსექსუალიზმის. ეს არის საშინელება, რომ ეხლა აი ამას აღარც ქვეყანა ქვია, აღარც განათლება ქვია, არაფერი არ ქვია. ჩვენ მალე იმის მოწოდებას გავაკეთეთ, რომ სადაც ბავშვები აღარ მივიდნენ სკოლაში, იმიტომ რომ ეს წარმოუდგენელია ამისის რა, უნდა გაკეთდეს ამის მოწოდება, თუ ესე გაგძელდა ეს ძალადობა ქართულ ხალხს. წარმოუდგენელია ის რა ხდება. აუ იაკობ გოგებაშვილი ძეგლი დგას და აი ესეთი რაღაცა ხდება. წარმოიდგინე ამას სადამდე მივედით და ცოტა ხალხი გამოფხიზდეს და ასზე მოვიდეს, საერთოდ რა ხდება თქვენ შვილებს გინდათ ასწავლონ რაღაც ეს ჰომოსექსუალიზმი თუ რა სკოლებში დაფიქრდით რა ყველა. და მე მინდა ხალხს უთქვა რომ აი შენ თქვამდე თქვენ თვითონ უნდა მოძებნოთ ინფორმაცია, თქვენ თვითონ გამოიკვლოთ რა ხდება, რომ ჩვენ ვინც შედარებით აქტიურები ვართ, უბრალოდ ყველანაირი საშუალება გვეზღუდება რომ თქვენამდე მოიტანოთ ინფორმაცია, ხან ბლოკავენ ტელევიზიაში არ გვიშანოთ, ყველა უნდა გავაქტიურდეთ. წარმოიდგინეთ რამე ხელა საშუალებას ხედავენ ჩვენ დაბლოკაში, თუნდაც ამ ხრივ რო ესე იგი როგორი ძალადობა მიმდინარეობს და ყველა უნდა გააქტიურდეს და ასე ვთქვათ მიიღოს მონაწილეობა თქვენი შვილების დაცვაზე აქსაუბარ, ხო? გაიხარე, მადლობა. შეგახსენოთ რომ სულ რამდენიმე წელიწადს შესაძლოა ევროსაბჭო განათლების სამინისტროს ზოგადად თავრობას წერდა რომ რატომ არ ახსენებთ თითქო LGBT-ს ბავშვებთანო, მაშინ განათლების სამინისტრომ მიწერა ასეთი წერილი რომ ჩვენ მართალია LGBT-ს არ ვახსენებთო, მაგრამ სხვა თაუფლებებში და მრავალფეროვნებაში LGBT-ს გულისხმობთო. წელს ისინი უკვე ყველა ზღვარს გადავიდნენ და პირდაპირ უკვე დაუფარავო და შეუ ყველანაირი დამალვის გარეშე პირდაპირ თქვეს და პირდაპირ ჩაუტარეს კონკურსი ჩვენ შვილებს სოდომის ცოდვის პატივისცემისად, ვინც უფრო კარგ წერილს დაწერდა, მას დააჯილდოებდნენ. რა თქმა უნდა, იქ მარტო სოდომის თემა არ იყო, იქ იყო ეროვნული თემა, რელიგიური თემა, თუმცა ეს სხვა ყველაფერი ამასთან შედარებით არის შესაფუთი მასალა, რომ აი სოდომური ცოდვა გაუთანაბრონ ეროვნულ უმცირესობას, გაუთანაბრონ რასობრივ უმცირესობას, გაუთანაბრონ ფიზიკური მდგომარეობას და ასე შემდეგ. თუმცა აქტიურობას აქვს ყოველთვის აზრი. მარტო ის, რომ ჩვენ დღეს აი აქ მოვედით, მიუხედავად Facebook ბლოკადისა, ერთი პრეს კონფერენციი და აი აქ შეკრებით, განათლების სამინისტრომ უკან დაიხია და თავისი საიტიდან სიტყვები გენდერული იდენტობა და სექსუალური ორიენტაცია, ანუ სოდომის დამაკარნებელი დემონური ტერმინები ამოიღო. თუმცა იგივე კონკურსი მაინც ჩატარდა ხოლარი ესეების ჩაბარების ბოლო დღე და
ნუ ბავშვები უკვე არიან დატრეინინგებულები ამ მიმართულებით და ზოგიერთ სკოლებში პირდაპირ მასწავლებლები აწერინებენ ბავშვებს ამ თემებს. ნახეთ, ამ ვიდეოს დასაწყისში ერთ-ერთი მშობელი იყო მოსული, ესეთი მდგომარეობა არის. ზნეობის წევრს, ახალგაზრდა ცენტრის ზნეობის წევრს დავით ლორთქიფანიძეს. გისმენთ დავით? ალექსანდრე, შენ ახსენე, რომ განათლების სამინისტრომა საპროტესტო ტალღის შემდეგ ამოიღო თავის საინფორმაციო საიტიდან, საინფორმაციო გაცხადებიდან სიტყვები სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა. ეს არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ რეალურად ეს წერია მამათმოვლობის დამკანონებელ სამართლებრივ ანტიდისკრიმინაციურ კანონში, რომელიც ბიძინა ივანიშვილის თაოსნობით და ირაკლი ღარიბაშვილის თაოსნობით ნაციონალებმა და ქართულიოსნების წევრმა დეპუტატებმა ერთხმად მიიღეს და მამათმოვლობა და კანონის პატრიარქის ეკლესიის და საზოგადოების პროტესტის მიუხედავად და ამიტომ ეს იყო მხოლოდ განცხადება, ხო? რეალურად მნიშვნელოვანია რა შედის ბავშვებთან. არ არის საკმარტო ამ ესეებზე საუბარი. აქ იმავე განცხადებაში წერია, რომ ამ ტოლერანტობისთვის და აი ამ შემწყნარებლობისთვის, რომელშიც რასაკვირველია, ღია თეცერად ეხა შეცვალეს, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ პირადათაც გვეუბნებიან და ზოგადადაც ესე არის, რომ ამ ტოლერანტობის უკან და შემწყნარებლობის უკან, მათ შორის უკვე ადმინისტრაციის დამოუკიდებლობის შემდეგ უკვე გულისხმობა მამათმოვლობის გარკვევების ცოდვა. დავით, აქ ერთი მომენტია იგულისხმება და მეორე მომენტია, რომ ესეების ჩაბარების ორი დღით ადრე ამოიღეს ეს უკვე ბავშვებმა დაიწყეს წერა და ბატონებმა და აწერენ უკვე ამ ცოდვის მიხედვით. იქ განათლების სამინისტროსთან რა დირექტივა მივიდა, ის არ შეცვლა. და კიდე არც ვიცით, იმ გარდა თემას ერთხელ შევარწეს ადამიანს. ერთი კვირა რა წეს, ხო ეს თემა არის? ეს სამწუხაროდ ჩვენ გვიან გავიგეთ და ჩვენი მინუსია შეიძლება, მაგრამ ნუ ყველაფერს ვერ ვწუხდებით ფიზიკურად. აქ ერთი მთავარი ის არის, რომ გარდა ამისა, იცოდეთ, შეგვიძლია აქ პარტო ესეებზე არის საუბარი. ესეები არის შემადგენელი ნაწილი იმ მთელი კამპანიისა, პირდაპირ ტრენინგები უნდა ჩატარდეს, უნდა ჩატარდეს ლექციები კლასებში. ამიტომ შოგლეს უნდა მიმართოთ, რომ იყვნენ ძალიან ყურადღებით, დაინტერესდნენ მათი ბავშვები ყოველდღიურად რა აქტივობებს ატარებენ სკოლაში და შესაბამისად მოიხსნენ და გააპროტესტონ და შეგვატოვებდნენ კიდევაც. კარგი იქნება, რომ კონკრეტული ვიცით, რომ მამათმავლები, პრობილ ლობისტები შედიან ბავშვებთან, ბაია პატარა ექნება, ესე ანაბაშიც ექნება თუ სხვა მრავალი, მათ სახელი ლეგიონია მათი სახელი. ამიტომ იყვნენ ყურადღებით და ნებისმიერ ესეთი არ პოსტფაქტუმს ჯობია რასაც წინასწარ გითხრან, რომ შეგვატყობინო. ეს რა გადამეღო რაღაცას დავამატე ბოლოს რა. ეხა ის ბუნებრივი ქვეჩაცა მიდი აბა დაიწყე. მოკლედ მეც მინდა დავამატო, რომ ეხა ბუნებრივია, ჩვენ რო ბლოკავენ, ეს არის ბუნებრივი, უბრალოდ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს არის აი სოფლიო ბნელი ძალები წინააღმდეგ მოქმედება. ეს ძალები ფლობენ სოციალურ მედიას, ტელეკომპანიებს, მედიას, პრესს, ყველაფერს ფლობენ, ხო? ბუნებრივია ისინი ყველაფერს იზამენ, რომ ის ინფორმაცია, რომელიც მათ ააფეთქებს, თქვენ ჩაიზე სახში არავინ არ მოგიტანოთ რა, როდესაც სავარძელში მზიყავთ. ამიტომაც ბლოკავენ ჩვენ. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა, რომ ჩვენი შვილები დავიცვათ აი ამ ბოროტი ძალისგან, ჩვენ თითოეული ჩვენგანი უნდა გახდეს აქტიური. ჩვენ უნდა გავხდეთ ინფორმაციის მოპოვებლები, ჩვენი შვილების უფლების დამცველი პროტო. ისეთი მდგომარეობაა, ტოტალური კონტროლის ქვეშ. უნდა შევეცდოთ მოძებნოთ არქივი, სადაც შევძლოთ ინფორმაციის გარჩელება, რაც პირადი ნომრებით ერთმანეთს დაუკავშირდება. თქვათ მე მაგალითად ეხლა ზოგი რუსულ სოციალზე გადავდი, ქერფის მაინც არ დაბლოკოთ. ანუ ყველა გზა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ რომ ამ აწამდე წავიდეთ. წავიდეთ და ინფორმაცია ერთმანეთს მივაწვდეთ. ჩვენ უნდა ვიცოთ, რომ ესენი არ არიან უბრალოდ ხალხი. ესენი არიან პირდაპირ ანტიქრისტეს სახურები. მათი მიზანი არის განათლების სამინისტროს საშუალებით მთელ სოფლიოში ბავშვებს დაავიწყონ ისტორია, დაავიწყონ მშობლების პატივისცემა, დაავიწყონ წარსული, დაავიწყონ ადათი, დაავიწყონ სარწმუნოება და ამის სანაცვლოდ მათ ისინი დაშხამონ, როგორც საკონტროლო გასროლა, მათში ჩანერგო სოდომი, სოდის მიმართ მიმდებლობა. თუ ისინი ამას შეძლებენ, ეს იქნება იმთავობის მიღება, რომელიც ალბათ მიიღებს შემდეგ ანტიქრისტესთან. ეს ყველა პროცესი მიდის მაგეთ. ჩვენ ამის წინააღმდეგ ვართ, ეს არის უსასტიკესი ბრძოლა მათი მხრიდან, ისინი არაფერს არ მოერიდებიან, მაგრამ ჩვენ უკან გას ჩვენი შვილები, რომელთაც ჩვენ ვერ მიმართავთ და ჩვენ მათთვის ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ და უფლისთვის, რა თქმა უნდა, რომელიც ამ ბრძოლას ჩვენ შეგვეწევა. რა პაუზე? დაი მიდი დაიწყო. მოკლედ რილისი თქვა მინდა ამ დღეებში წავაწყდი ესეთი, ის იყო სურათი, იყო ხოშტარია, ის სამადაშო გაცები იდგნენ იმაში ამერიკაში და გადავედი ერთ-ერთის Facebook-ზე იმ ქალის სახელი და გვარი ახლა
აღარ მახსოვს და მარი კურტანიძე? ხო, რომელიკაც აი არ მახსოვს, 4 ქალი იდგა რა და გადავედი და ესე იგი როგორი რაღაცა ხდება ამ ქალს უდევს ესეთი რაღაცა ბანერი უჭირავს ხაში ფურცელი და უწერია დავიწყოთ ქალთა უფლებებიო ქალთა ეს ხო და ამაზეო დუმილი ვარიო თანამონაწილეობა ხო და ესე იგი თვითონაც რომ ესეთულიან და ეს კარგად ესმით რომ დუმილი რაღაც რაღაცებზე თანამონაწილეობა მაშინ და რატო გვაიძულებენ ჩვენ რომ რაღაცებზე თვალი დავხუჭო და ამის თანამონაწილეები გავქვადო რეალოდ ხო ამ იმებით გამოდიან რა ქვია გაცხებითო თქვენო რაში გაინტერესებდო ვიდას იზავს რომ ისალ გამო ყოველას თავისუფალინება აქვს და თვითონ რატოაც ხვანეათ უყურებენ ყველაფერს და ჩვენ გვაიძულებენ კიდე ჩუმად ვიყო და შევიწყავთ როგორც არაფერი იმიტომ რომ საქმით იმას იზავ გაპინდარასტები თუ იმითი რა ქვია სიტყვით და შიშინაგად ამისი მიმღებელი გახდები ნამშრომობა ყველა ის ადამიანი რომელიც შუმათ არის დღეს და ამას არ ეძიება არ ფილოსოფ გვერდზე დაგვიდეს ყველა არის თანამონაწილე ყველაფერს მეტნაკლებად ხო მეტნაკლებად ეგ არის ეს შეოწყობას არავის ვაკანე მაგრამ ადამიანს რომელსაც არაინტერესებს მიშულ სკოლაში რას უკითხავენ არაინტერესებს რომ ბლოკავენ და ბოლომდე გვემძვიან და ფაქტიურად ყველა გზას გვიკეტავენ რომ ვინმემდე ნორმალური ის მიმივიტანოთ სიტყვა და ამბავი ფაქტიურად გამოდის რომ ვინც ამაზე თვალს უჭოს თანამონაწილეა ყველაფერს არავის არ გაუწყდეს მაგრამ ის ქრისტიანობა ბოლომდე უნდა იყოს აი როგორც მოგვეცა ისევე უნდა გავამშგავნოთ და იმასაც დავამოწმოთ ჩვენ და ეხლა თუ ამაზე გავჩუნდები და ხალხის მოსაწყურად ვულაპარაკებთ ყველაფერი უკან წავა და ჯვარცერი ანტიქრისტე ისე მოვა და ისე გაბატონდება რომ მადლობა აი ჩვენ პატა როგორც ყოველ დღესა ჩვენ ერთად არის ბოლნისიდან ჩამოვიდა გითხარით ორი ვიტყოდი იმას რომ ეს ყველაფერი ჰომოსექსუალიზმის შედარა სკოლებში და ამის კონკურსები ყველანაირად დაუნდობელია იქიდან გავა ცოტა მომაღლა რო ისაუბრო ეს პირველ რიგში დააზიანებს ჩვენი ახალგაზრდების ფსიქიკას რადგან მოზარდები ყოველთვის ცნობისმოყვარეები არიან ეს ზედმეტი ლიბერალიზმი თავისუფლება და თითქმის ყველაფრის უფლება უფლების მიცემა ბავშვებზე ეს ძალიან შედეგზე გაკვირვას იქნება გამომდინარე რომ ბავშვმა შეიძლება რაღაც მომენტში დაუშვას ფიქსში და დაინტერესდეს ამ მიმდევრობით ამ სექტანტებით რასაც ქვია ჰომოსექსუალიზმი ასე ვთქვა სპიდარასტული ცხოვრება პირდაპირ ასე ვითქვა და ყველანაირად დაუშვებელია და მიუღებელია ქართველიერისთვის იმიტომ რომ ჩვენ ვართ მართმადებელი ქართველიერი და ჩვენთვის მიუღებელია იქიდან გამომდინარე რომ ვართ ქართველები და სხვა წარმომავლობის და ტრადიციების მატარებელი ადამიანები დიდი მადლობა უბრალოდ ერთი მინდა ვთქვა რომ თუ რელიგია სკოლიდან გაიტანეს აი ჩვენთვის ფიქრობდი რა გუშინ გაიტანეს იმიტომ რომ რაღაც 10% არის განსხვავებული ბორჯმონე ერები რომლებიც ცხოვრობენ ჩვენ ქვეყანაში და მაქინან გამომდინარე ანუ თუ სხვა რელიგიის წარმომადგენელი ოფიციალური მიზეზი ეგ იყო ხო ხო მიზეზი ეგ იყო რომ სხვა რელიგიის წარმომადგენელიცო სკოლაში არ მოვავალდებულებდეთ მართლმადიდებლობის შესავლას ხო გასაგები ანუ 10% გულისთვის 90% ქართველები არ გამვითვალისწინეს და ახლა მე მაინტერესებს 99% და კიდე 90 მიადები რომელიც ეწინააღმდეგება ამ ჰომოსექსუალიზმს ამ ლიბერალიზმს ანუ იმ თუნდაც 1%-ის გამო სკოლებში შეგვაქვს ეს სწავლება აი როგორ არის მაგი ვერ გავა ანუ ჩვენთვის ეგ კანონი მუშაობს და სხვა უფლება არ აქვს და გავიტანეთ რელიგია და იმ 1%-ისთვის ანუ დაშვებულად მიიჩნევა? სინამდვილეში ხო ვიცით, იმიტომ გაიტანეს სარწმუნოება და გვდლები იმიტომ გაიყვანეს ეკლესიიდან, გვდლები გაიყვანეს ეპისკოპოსთან, სკოლებიდან და გვდლების მაგივრად შეიყვანეს კობა ბიწაძე, რომელიც ამაყობს ბაგრატაძაში მამაკაცთან დაკავებული ავხორცობით. ბაია პატარა სხვა LGBT აქტივისტები შეიყვანეს გვდლების ნაცვლად სკოლაში. სულ ეს იყო, ეს სპეცოპერაცია ჩაკვიტეს, თვითონ ვიღაცების უფლებებზე ლაპარაკით გაუთავებლად. მე მიმაჩნია, რომ ეს ბომაია. მაშინ დაი. მე მიმაჩნია, რომ აი
ნაციონალებიდან დაცხრილი ოცნება იქნება შემდეგში ვინც მოვლენ თუ ეროვნულები არ მოვლენ. ყველა ემსახურება ამ სოდომურ კანონებს და მიიღებენ ამ კანონებს ერთსქესიანობასაც და კანონებს. ყველა კანონს მიიღებენ და აი ასე გარდნიან კიდევ ჩვენეს თუ არ გამოუქმის. მადლობა, მადლობა. და ქუჩაერევო საპატრიარქო და ცოტა მეტად გამოხატავენ ამ ყველა მეტად დაკავშირები თავიანთ და ცოტა მეტად კაცრები იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით. ხოლმე იქნება ხალხი. უფრო გამოუქმდება თორე. უკვე როგორა, იცი მე ბევრი ადამიანი მეუნდო, კი, პარ, აი, მესმის ასაც აკეთებს მართლები ხართ, მაგრამ საპატრიარქო ხმას აკეთებს, აი, საცალოში უნდა იყოს შენ. გამი, გამოვლი, გამოვლი. მადლობა, მადლობა. ცოტა მეტად საჭიროა. ჩვენ ვეწინააღმდეგები და გმობთ აი ახლა ამ ანტისაბავშვო დაწყებულ მოძრაობას LGBT არადებისა და ტოლერანტობის და სხვა პიდარასტის შემწყნარებლობას, რომელიც განსაკუთრებით ბავშვების წინააღმდეგა მიმართული და ბავშვებში უნდათ დანერგოს და რატომ ჩვენ ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენებიდან მათ დაინახეს, რომ უფროსთაობაში ეს არ გაუვიდათ ყველა წინააღმდეგი ამის და ეს ბრძოლა მათ მიმართ მიიმართა პატარა ბავშვების საბავშვო ბაღში და სკოლის მოსწავლეებისადმი, რომელსაც აი ამ სამარცხვინო მოვლენას აკეთებს განათლების სამინისტრო და ჩვენ დავგმობთ ამას, არ მივიღებთ და ავიღებთ ბოლომდე და არავის არ ეგონოს, რომელი მინისტრიც არ უნდა იყოს თუ რომელი ხელისუფლებას არ უნდა იყოს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ არ მივიღებთ, ყველგან დავგმობთ, ყველგან შევეწინააღმდეგებით და ჯერ ასე იწყება, მერე თუ საჭირო იქნება, ავიღებთ მთლიანად, რომელიც ჩვენი შვილებისა და პატარა ბავშვების წინააღმდეგ იქნება მიმართული, ეს ანტიეროვნული, ანტისახელმწიფოებრივი, ანტიბავშვური და ნუ მოკლედ ანტიცხოველური, იმიტომ სხოველებშიც კი არ არის ესეთი კაცი თავისი, რა თქმა უნდა, იქაც თავისი წესები და კანონები არსებობს. მეგონი მათ ანტიქრისტესთვის არ არის ანტიესწავლება, ამდენჭი ყოველთვის ანტია. დასაგმობია და გმობ კიდევ ერთხელ ამ ყველაფერს და ძირს ეს ყველაფერი, ეს მოძრაობა და გაუმარჯოს ნამდვილ თავისუფლებას, გაუმარჯოს სიწმინდეს, გაუმარჯოს მართლმადიდებლობას, ქართველობას, ვაჟკაცობას, ქალობას და კაცობას და დაინახონ ეს განათლების სამინისტრომ და ყველამ, რომ ჩვენ ვართ ამის მოწინააღმდეგე და ყოველთვის ესე იქნება. დღეს არიან ისინი და ხვალმე არ იქნება. გაუმარჯოს მინდას ეროვნულს და ვაშკაცებს. გაიხარეთ ბანო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ისევ დაუბრუნდებით, ისევ დაუბრუნდებით ჩვენ აი დედას, რომელიც აღშფოთებული არის აი ამ თემასთან დაკავშირებით. აი დედა, წავაბრუნდი თქვენ. მომშოლა თქვენი. 217 სკოლის დედა არის და იქო შეხოთას პასუხი პირდა, იმიტომ რომ თავშულს LGBT სემინარებში მიარებინეს მონაწილეობა. და ეს სერტიფიკატი უმეტ გარე დავდიე. ვინმე ჩამოქროდეს ვინმე? თქვენ თქვით თქვენი საქმეა, თუ არ ჩამოდიოდეთ. დედა რუსული უნდა. ესე იგი, ჩვენ აქ ვინც მოდივართ და რო ვითხოვთ შეხვედრას, ყველანი ვართ მშობლები. მოადგინე. იგავურია. პირველად არა ვართ აქ და არავინ არასოდეს არ ხვდება. ესე იგი, ის ვის ფულს ესენ იღებენ საქართველოს გადასახადის გადამხდელებისგან. ჩვენ არ ხვდებიან, ჩვენ შვილებს კანონებს უწერენ და სასწავლო პროგრამებს და ჩვენ არ ხვდებიან, ხვდებიან მარტო LGBT აქტივისტებს. ანა აბაშიძე, ცნობილი LGBT აქტივისტი, ერთე თავის პორში წერს. ეზოთაა გადა. ვინი ფიქრებს, რომ ეხა ღამის 12 საათია და კიდე განათლების სამინისტროში ვზივარ და ბევრ კარგ ჭყალებში, რა თქმა უნდა, ბევრ კარგ პროექტზე ვმუშაობ. მე ბევრი კარგი სიახლე მაქვს თქვენთვის, რაღაც ესეთი ეწერ და ახლა. აი ამ რეალობაში ვარ ჩვენ. საკოი თუ მოყავს შეგიშვებენ და აი მეთქი კობოტკი ვარიფერე. ჩოხაჯი თუ არ მოძულიათი აბა და აბა ინტერესებს განათლების მინისტრი რა ისწავლება, აი მშობლები არიან, მოსულები აქ და რა სწავლება აუხსნა დინა განათლების მინისტრი ამ მოადგილე შესაბამისად. მე რომ მეუნება. პასუხისგებელი პირი რომელიც ამ პროგრამას ამტკიცებს, მობზანდეს და გაგვწეს პასუხი აქ რა კანონები და რა დაიწერა კიდევ აი ასეთი თემა მაგალითად შემიძლია თქვა. აი თემის სათაური იყო ასეთი წლის ბოლოს. გავცელებულია აზრი, რომ სამშობლო არის იქ, სადაც ჩვენ კარგად ვართ. აი ამიხსნას განათლების მინისტრმა რა თემა არის ეს?
რა თემაა? ხო შეიძლება ჩემ დროს კომუნისტებზე რომ ამობენ ცუდები იყვნენ და ჩვენ რომ მართლა დაპყრობილი ქვეყანა ვხავთ. ჩვენ გვაწერინებდნენ თემებს ჰუმანიზმი ვეფხვის ყაოსანში. სევდის მოტივები ბარათაშვილის შემოქმედებაში თუნდაც მეგობრობა, კაცთა მოყვარეობა, სამშობლოს სიყვარული. მე მისაღებ გამოცდებზე დავწერე თემა ენა ისეთი ქართული როა. გესმით თქვენ სამედიცინო ინსტიტუტის მისაღებ გამოცდებზე. რა თემები შემოაქვთ დღეს სკოლებში? უმაღლეს სასწავლებელ ამაზე მინდა პასუხი დავწეს განათლების მიღება და რატომ შემოაქვთ ეს თემა? საით ვერეკებით თქვენ ჩვენ შვილებს არა ადამიანობისკენ თუ გაადამიანურებისკენ? ეს არის რაც მე არ მაქვს უკვე ხო? მე მივაბარე სკოლას ჩემი შვილი რა თემას აწერინებენ და რას ასწავლიან მინდა პასუხი გამცეს განათლების მინისტრს. ჩვენ ახლა დაველოდოთ რამდენიმე წუთი თუ რა ვიცი და მე ისევ შავთავ მე ამ ვიდეოს გავაგრძელებ. ველოდებით. ასები ნელ-ნელა მე გონი ჩამოდია. და ნახოთ. მამაცმალობის კარტონების გამკვიდრებას საქართველოს განათლების სისტემაში დაწყებული აღებიდან დამთავრებული მეორე სასწავლებელში. ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი უახლესი ფაქტი, რაც არის, ეს არის ევროპის საბჭოს ეგიდით დაწყებული, ეგრეთ წოდებული მევირჩევ თანასწორობის კამპანიას. ეს კამპანია რამოდენიმე არქეოლოგიზმე შედგება. ეს ფრენს საიზოვე წერია. განსხვავებით, ეს ბუში საღამოს უკვე წაშილი იყო. როგორც ჩვევი 19 წვილებით შეიან ხოლმე. არ არის დაფარული, რომელია განცხადდეს. შეიძლება ნახავ. ნუ შეიძლება. ფრენს საიზოვე წერია, სექსუალური გენდერული იდენტობა, მაგრამ ეგ რომც არ ეწეროს. საქართველოში ანტიდისკრიმინაციური კანონის მოქმედების შემდეგ ვიცით, რომ მრავალფეროვნების უკანონო ტოლერანტობის უკან, ტოლერანტობის უკან, ასაკურველი მამათმალობის გარკვევაც და ეს ცოდოც იგულისხმება. ჩვენ გვაქვს პრეტენზია სამინისტროსთან, ძალიან დიდი ხანია ჩვენ წინა მინისტრთანაც გვქონდა ურთიერთობა, მინისტრის მოადგილეებთანაც გვქონდა ურთიერთობა. ისიც ვიცით საქართველოს მთავრობა რა პასუხს სცემს ევროპის საბჭოს. ევროპის საბჭოს პრეტენზია როდესაც იყო, რომ რატო არ არის LGBT თემატიკა შეტანილიო საქართველოს განათლების სისტემაშიო, საქართველოს მთავრობის პასუხიც ვიცით, ეს არის ასახული 2016 წლის პირველ მარტს გამოქვეყნებული ევროპის საბჭოს მოხსენებაში. საქართველოს მთავრობის პასუხიც ვიცით, რომ მართალია ტერმინი LGBT არ არის ნახსენები ესე იგი განათლების გეგმაშიო, მაგრამ ტოლერანტობის და სხვათა უფლებების უკან ესეც იგულისხმება. ეს ფაქტი ამას დოკუმენტია, ხო, ესა პროგრამაზეა. დღეს ხო წინამდებ მამათმალოს შეწყვიტოს განათლების სამინისტრომ მამათმალოს გაფორმების დამკვიდრება მათთან პატრიოტის ცენტრო მოგწონთ ეგ ამბავი, რომ ჩვენ შვილებს არ ვიცეხავ, თქვენ ახლა შვილები ხართ, მე შვილები ხო, ოჯახი ხო, ყველას ხო, იმის მაგერ განათლების სამინისტრო ასწავლიდეს პატრიოტიზმს, ასწავლიდეს მეუბრას, საზოგადოებას, ტრადიციებს, რეალურად რას ხედავთ? რომ განათლების სამინისტრო კონკურს აცხადებს მოსწავლეებში, რომ ვინ უკეთეს თემას, რა ქვია, თავისუფალ თემას დაწერს პიდარასტიის მიმდევრობას. ძალიან დიდი ბაზა. ეს არის ვერცერთი ოკუპანტი, ვერც რუსი, ვერც თურქი, თუ ვერც ვერება, აი ამ ოკუპაცია, სულიერ ოკუპაციაზე უარეს ვერ გააკეთებს, რასაც განათლების სამინისტრო აკეთებს. თქო, უკვე გასაგებია, რომ განათლების სამინისტრო ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი პასდარმატიკს.
არასამთავრობო თქვენ და მოდი სხედან ანა აბაშიძე იქნება თუ სხვა რატო უშვებ ღია მამათმალეს გააშვები სამინისტროში რატო ხდება ბაიპატარაია სკოლაში რა უფლებით მიდის ცნობილი ბოდიში და ცნობილი პიდარასტი ბიცაზე რა უფლებით შეუშვით კახეთში კახეთში თელავის ბანაკში არასულწოლებთ LGBT ტრეინინგზე. LGBT ხო, ტრეინინგი. თუ არ შეიძლება რომ პედოფილი შეუშვა, არასულწლოვნებთ? არა, დავით თან დავაზუსტოთ. იმ ბავშვებს იმაზე კელაპარაკებოდა მათემატიკაზე. არა, რაღაც ამ იმ ბავშვებს ელაპარაკებოდა რომ ბიჭებს ატკბევინეს ტექსტები ინტერნეტში დევს, მე წითელ კაბას ჩავიცლებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ხდება ესეთ რაღაცები. ჟურნალის ენაში ასე. არა, არ ხდება? არც ინფორმაცია არ ქონდათ? აი, ბონუს რას? არიციებ რაიცი. მეკონცენ გაამოვა შეკულება გაძლები სამინისტრო ორგანიზაცია საფართა. და იმიტომ გაეროს მოთხოვნა იყო მოგესწრებოდ ორგანიზაცია საფარი არის იდენტობის საფართა მეკუთვნებების დავსი რომელიც დაფუძნებული არის კაპიტონი ბაია პატარაია. ცნობილი ფემინისტი LGBT ზონდერი რომელიც ყველა 8 აქციაზე და აღარ შეიძლება რა პლაკატები გამოვიდეს გასკუჩაში არის ხალი ყველა იყო ბუშინი ხაშური სკოლაში. ასევე ფოთის სკოლაში მომავალი სკოლა ყია დაიმართა აქცია პერფორმანსი ბავშვები გამოვიდა პლაკატები და ერთხელში მე ვარ სექსუალური უმცირესობა ბიჭი გამოვიდა მე უნდა მეცვას ციტელი კაბა და ასე ჩადარემდე ყობა ბიწაზე ყობა ბიწაზე ჩატენდა და ახლა ყობა ბიწაზეა თუ ვინც არის ჩვენ ვიყავით სასწავლო ცენტრში რომელიც არის ყავაა ბაჟებს შეუძლია მეკმდებარება თქვენ და გაერო და მათ აღიარეს რომ ა ესე მომავლის ბანაკებში ყოველ კვირაში ყოველ წლის განმავლობაში 1000 ბავშვთან ყოველ ნაკადში ყოველ კვირა ხდება შეხვედრა აი შიჩის პროგრამა და კონტრატობაში ორივეს ატარებენ საერთო გარდობის მოკლეშავაში მისული ნაკოლკიანი ხალხი LGBT პირები ფაქტურად და არის საშიშე ტრენინგები კოჩავენ ბავშვები ზოგები მოყარალი და საშიშეება ხდება და განათლების სამინისტრო თუ მოდი ჭურში ძის რა ვიცი რა განათლება მომხელა შენობა რა თქმა უნდა მაშინ რატო გურში როგორ შეიძლება თავის საიძე წერა ასევე თქვენ